მუსიკა ფაცაცია თქვენი ერთ-ერთი საყვარელი მომღერალია და მას ბოლო პერიოდში ტელეეკრანზე მხოლოდ წამყვანი სამპლუაში ხედავდით. ახლა მის მუსიკალურ კარიერაშიც სიახლეებია. ახალი სიმღერა, რომელიც რადიო არ დაიდარდოს ეთერში, უკვე დაპრემიერდა, აჭარული ხალხური სიმღერების პოპურია, რაც ისრაელში მისი ერთ-ერთი ვიზიტის დროს დახურულ ღონისძიებაზე შეასრულა. ამის ამსახველ ვიდეო კადრებს კი სოციალურ ქსელში ძალიან დიდი გამოხმაურება მოჰყვა. სად იყო და სად არა გამოჩნდა არ დაიდა და თქვა რომ მოიტანე ახლა ეს სიმღერა ჩვენთანო, იმიტომ რომ ჯერ არც მიფიქრია სიმართლე გითხრა რადიო ეკუთვნოდა მას, იმიტომ ნახე გადავიწყებული მაქვს როგორ ხდება სიმღერის მართვა ასე თქვა და მოკეთ აღმოჩნდა აქ და ძალიან მიხარია ის რომ როცა კი მოუნდებათ მოისმინონ და ისეთ განწყობაზე იქნებიან არ დაიდა და სიმღერები დარეკავენ მოითხოვენ და მოусმენენ ფიკას ფოლკლორულ მუსიკასთან შეხება ამით არ დასრულებულა. მომღერალი დიდი პაუზის აღებას არაპირებს და როგორც თავად აღნიშნავს, სხვა სიმღერების ჩაწერას გეგმავს. ეს ნიშნავს იმას, რომ რაღაცა დავდექი სტუდიის გზაზე. ხო და შესაბამისად კიდე ერთი გეგმება ახლა ასევე ძველი და საყვარელი სიმღერების გაახლება, ოღონდ ჩემი რეპერტუარიდან. არა და ამას მოყვება უკვე ჩემი რეპერტუარის კიდე ერთი სიმღერის გასაცხლება. საკმაოდ მასშტაბურად. აი, ცოტათ მაცალეთ. ერთ-ერთი გამორჩეული ტელესახე მალე ახალ მუსიკალურ პროექტში გამოჩნდება, თუმცა რა სახით ამ ყველაფერს ჯერჯერობით საიდუმლოდ ტოვებს.